საპარლამენტო უმრავლეს ობის წევრმა გია ცაგარეიშვილმა ნაცმოძრაობის ჩაშლილ გეგმებზე და არ შემდგარ აქციებზე ისაუბრა დეპუტატი ნაციონალური მოძრაობის წევრებს ურჩევს ქუჩა-ქუჩა სიარულის ნაცვლად დაუბრუნდნენ სადეპუტატო უფლებამოსილების შესრულებას. ნაცვლად იმისა, რომ თავისი ახალგაზრდული ჟინი და ენერგია ამ ადამიანმა ხაბაიშვილის გულისხმო და მისმა კოლეგებმა სხვა რამის საქმეს მოახმარონ, დაკავებულები არიან იმითი, რომ ერთი სოფლიდან თუ ქალაქიდან ჩვენი უმშვენიერესი სამშობლოსი დადიან, აწუხებენ ადგილობრივებს, აწუხებენ საზოგადოებას. თუ ამაზე ახალგაზრდა კაცი, ხაბეიშვილი, ვინმე დაფიქრდება და გაიაზრებს და უფრო ღრმად ჩაიხედავს თავის ქვეყნის უახლეს ისტორიაში, მიხვდება, რომ ქუჩა-ქუჩა ხეტიალის ნაცვლად ჯობია დაუბრუნდეს თავის სადეპუტატო უფლებამოსილების განხორციელებას და რეალური ობნიერება გასცეს, თუ მამის შნოდა გაზათი გააჩნია ამ ადამიანს.